ატონო სიჯანდებო და კაბრალე მორძანებულო სტუმრები ცერემონიალის ამერიკის და საქართველოს სახელმწიფო ბატალიონისთვის და მათზე determined and at times savage enemy I suppose Mr. Shmonas le brigadis metaurs Volkonik Daliye Salov tapkobis tapkitsebis sakmshi e Colonel thank you sir Albon 33-ე სუბუქუეიტი ბატალიონი სამშვიდობო მისიაში ISOP-ის პროგრამით ასრულებდა მისიას 6 თვით ელმანდის პროვინციაში, სადაც ქვედანაყოფმა წარმატებით შეასრულა დაკისრებული მოვალეობა, ამოცანები და ქვედანაყოფი საქართველოში ბრუნდება უდანაკარგოდ. დღეს კონდა აგრეთვე გადაბარება უფლებამოსილების, რომელიც სრულად ჩაიბარა 31-ე ბატალიონმა და მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და წარმატება უსრულო და ასევე უდანაკარგოდ დაბრუნება საქართველოში. 33-ე ბატალიონმა დღეს ოფიციალურად 33-ე ბატალიონსაგან სრულად ჩაიბარა ოპერაციის რაიონი. ჩემი ბატალიონი 6 თვის განმავლობაში ემზადებოდა როგორც საქართველოში, ისე გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაში აღნიშნული მისიისათვის. როგორც შეფასებებმა გვაჩვენა, ბატალიონი სრულად არის მზად მისიის შესრულებისათვის და დაწმებული ვართ ჩვენ დამაჯერებლად შევასრულოთ მისიას და ჩვენ სიტყვა შევიტანთ საერთაშორისო უსაფრთხოების განმტკიცების საქმეში. სამხრეთ-დასავლეთ სარდლობის შეფასებით და ISAF-ის ხელმძღვანელობის შეფასებით ოპერაციები და დავალებები იყო შესრულებული სრული რეგულაციების, სრული რეგულაციების დაცვით, ასევე იყო ახალი სეგმენტი შემოტანილი ბატალიონების დავალების შესრულებას, იყო აერომობილური მომზადება და აერომობილური ოპერაციები, იყო გამოყენებული მობილური მართვის პუნქტიდან ქვეგანაყოფების მართვა. ანალოგიურად იგივე დავალების შესრულება და მოუწევთ ბათუმის უკვეთ ბატალიონს და 33-ე ბატალიონს და ძალიან სრულიად ოპერაცია, ძალიან ისაფის ოპერაცია გადადის ახალ ფაზაში.